Центрში აფსიდის სარკმელია მოთავსებული, რომელიც მაღალი და ზემო ფრონტონი დაკვირგვინებული შეისრული კამარით არის მოხანძული მთელ სივრცეზე. ფრონტონის შეისრული კამარის წვერთან იწება აგურის სათანადო წყობით გამოსახული ჩაღრმავებული დეკორატიული ჯვარი, რომელსაც ქვემოთ აგურის წყობითვე გამოყვანილი რელიეფური დიდი ჯვარი ებმის. ხედავთ თქვენ აი იმ ჯვარს ქვემოთ? კი. ამ დიდი ჯვრის ქვემოთ კედლის მთელ სიგანეზე შეისრული სამადი კამარით მოხაზული აგურის წყობითვე ამოყვანილი კედელი გრძელდება, რომლის ცენტრში კამარის ქვემოთ მოთავსებულია საკურთხეველის აფსიდის სარკმელი. აფსიდის სარკმელი არის, ბავშვებო, ნახეთ, პირველი, მეორე, მესამე, ხომ? აი შუაში რომ არის ვიწრო სარკმელი, ეს არის საკურთხეველი. ეხლა შიგნიდან რომ შევალთ ჩვენ, ნახავთ რომ ეს ფანჯარა იმ საკურთხეველთან ახლოს არის. ნუ რა თქმა უნდა, წინ საკურთხეველს აქვს კიდევ თავისი კანკელი, რომელიც იდგმება. შევიდეთ შიგნით.